სამნაბი დღეს ხუჩაბათია ეთერშია გადაცემა ისინიც მე კი გადაცემის წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღემდე ჩვენს ეთერში ვისაუბრეთ ზოგადად კვირის მოვლასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა მოუაროთ კვირს, როდის იწყება ასე თქვა კვირის ამოსვლა, როდის უნდა მიმართოთ ექიმს, როგორ უნდა შევარჩიოთ კვირის ჯაგრისი, ამ და სხვა კითხვებს ჩვენს გადაცემაში პასუხობს სტომატოლოგიური და ესთეტიკური კლინიკა მედქორის დირექტორი ყვასახის ქირურგი და იმპლანტოლოგი ოთაწი ქარიშვილი. მოგესალმებით ბატონო ოთა, მადლობა გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. გამარჯობათ, მოგესალმებით. მადლობა და თავდაპირველად რომ ახსნათ, აი რა საკიდან იწყება ბავშვებში თქვა კვირის ამოსვლა და როდის უნდა დავიწყოთ უკვე კვირის მოვლა? ზოგადად ახალი კლასიფიკაციით არ არის ესეთი დოგმა, როდის ამოიჭრება პირველი კვირის. არის რა თქმა უნდა შემთხვევები, როცა ძალიან აგვიანებს ამოჭრას წლის ასაკში რაღაცა სასურველია ბავშვის მიყვანა ექიმთან ვიზიტის ჩანიშნა, რომ ეს ყველაფერი რამე გართულებები თავიდან იქნეს აცილებული. არის შემთხვევები, თუ ამოჭრის დაღუპვასთან გვაქვს საქმე, არის ყოფილი, რომ თუნდაც ბავშვი დაბადებულა ერთი კბილით, უკვე ამოჭრილი კბილით, ან კბილთა ჯგუფით. აღნიშნული საკითხი უფრო წარმოადგენს პრობლემას, ვიდრე გარკვეული რამოდენიმე თვე კბილის ამოჭრის დაგვიანება. პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ასეთ ბავშვებში ზოგადად ძალიან ძნელი არის ძუძუთი კვება. შესაბამისად სამწუხაროდ იწევს ხოლმე ადრევად ამოჭრილი კბილების ექსტრაქცია. რაც შეეხება დაგვიანებებს, სასურველია მოხდეს ექიმთან ვიზიტის დროს განსაზღვრა, თუ რა დაგვიანებს კბილები ამოჭრას. რაც შეეხება მოვლას, ზოგადად შობელმა უნდა შეაყვაროს, ასე ვთქვათ, პირის დროს ჰიგიენის დაცვა ბავშვს. რაც ადრეული ასაკიდან დაიწყება, ეს ყველაფერი მით უკეთეს. ჩვენი რჩევით, ყოველთვის ურჩევთ მშობლებს, რომ ეს ყველაფერი არ უნდა იყოს ძალდატანებით. ეს უნდა გამომდინარეობს ბავშვის ნებით. ბევრი რამე არის დამოკიდებული მშობელზე და სამწუხარო რეალობას ვაწყებებით უმეტეს შემთხვევაში დამნაშავე ზუსტად ასე ვთქვათ საგზავო კბილების მიმართ ბევრ ზდასრულ ადამიანს დამოკიდებულები აქვს ისეთი, რომ ეს კბილი მაინც ასე ვთქვათ ფრაზას გამოვიყენებ მოსაცვლელია და დიდ პრობლემას არ წარმოადგენს. სინამდვილეში ძალიან დიდ პრობლემას ვაწვდებით ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ საგზავო კბილიდან იწყება შემდგომში უკვე თანკბილის განვითარება. რაც სამწუხაროდ უკვე გვიან აქცევენ ამას შეგულებ ყურადღებას და უკვე დასრულებულ თანკბილში ვიღებ სავალალო შეფასებას ყურადღებობის გამო. გასაგებია. აი ზოგ შემთხვევაში არის ხოლმე, რომ აი კბილი ამოდის გვიან, ასეთულიან მშობლები, ან რა პერიოდის ითვლება გვიან ამოსვლად, ან შეიძლება ადრე. ანუ ეს რამდენად შეიძლება რომ იყოს საშიში და აი როგორ უნდა მოვიმოქმედოთ ამ პერიოდში, რომ თქვა თუ არის გვიან ამოსვლა კბილის, ან ადრეულ ასაკში ამოსვლა ბავშვებში? ზოგადად კბილის ამოჭრა იწყება 6 თვის ასაკში. სტანდარტულ სიტუაციაში ზოგჯერ არის ხოლმე შემთხვევები, რომ წლამდე ეს პროცესი ჭიანურდება, ანუ არ ამოიჭრება კბილი, მაგრამ წლამდე ეს ყველაფერი საშიშად არ აღიქვება. შემდგომში უკვე სამომავლოდ ასე ვთქვათ საშიში სიტუაცია ნაკლებად არის, მაგრამ თუ წაწელს ერთი წლის ასაკს აჭარბებს, შემდეგ უკვე გამოსაკვლევია აღნიშნული პაციენტი და
რატომ როგორ რანაირად ისმევა შემდეგ დიაგნოზები უკვე ბევრი მიზეზი შეიძლება იყოს ამისი და შემდგომ უკვე ვერევით ჩვენ ანუ სტომატოლოგ დასაგებია. А то რომ გადავიდეთ შემდეგ საკითხს, აი კვირის გახეხვასთან დაკავშირებით ხშირად აქვთ ხოლმე მშობლებს ანუ ეს კითხვა, რა ასაკიდანო დაიწყოს უკვე ბავშვმა კვირის გახეხვა და დღეში რამდენჯერ ასაკში რამდენჯერ არის რეკომენდირებული კვირის ხეხვა? წერანაც აღნიშნე და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ რაც უფრო ადრეული ასაკიდან იწყება პირისულის ჰიგიენის შესწავლა ბავშვისთვის, უფრო უკეთესია. ეს კიდევ ერთხელ მიმეორებ, შობელზე ბევრად არის დამოკიდებული. ეს იმას არნიშნავს, რომ ეს თვითონ შობელმა არის ხოლმე შემთხვევები, რომ მაგალითად შობელს რო ეტყვიო, აი ტაუშა თბილი ამოიჭრება თუ არა, მას უნდა მოულა ჰიგიენის დაცვა რაღაც ასეთი ძალდატანებით აკეთებენ ამას. რაც კატეგორიულად გამოიწვია, ასე ვთქვათ, ბავშვებს უყალიბდებათ ფობია უკვე კბილებთან დაკავშირებით. ისევე ექიმს თან ვიზიტის დროს. და ეგ უფრო დამღუპველია. ჩვენ ყოველ შემთხვევაში ჩვენი კლინიკა მოუწოდებს არომიჩნევ პაციენტებს ნუ შობლებთან კომუნიკაციის დროს, რომ ზოგადად ბავშვი აუს თავისი ასე ვთქვათ კუმი, შობელი ამ შემთხვევაში, რომელიც ქცევასაც იმეორებს. ამიტომ ვურჩევთ, რომ თუნდაც აყურებინოს თვითონ როგორ უვლის კბილებს. ანუ როგორ იცავს ჰიგიენას. ეს ყველაფერი ბავშვის ფსიქიკაში ილეთება და მასაც უნდა. ანუ ეს საქმე უნდა შევახვალოთ. რაც უფრო ადრეული ასაკიდან დაიწყება ეს ყველაფერი. ხომ მით უფრო ნაკლებ გართულებებს მივიღებთ შემდგომში. როგორც არის მილდა მაგალი ქსოვილების დაზიანებები, ვაკვილთან ანომალიები და ასე შემდეგ. ანუ ის ასე ვთქვათ, ჩარჩოული თუ რაც გინდა ის დავარქვათ, აზრი შობლებიდან რომ არ ვიხედოთ, მოდი ეს მოსაცვლელია და მუდმივი რო ამოდია, მე ვიხედოთ ძალიან დამღუპველია შემდგომში. გასაგებია. აი, რამდენჯერ არის რეკომენდირებული თუ არის ასე განსაზღვრული, რომ რამდენჯერ შეიძლება გაიხეხოს ბავშვმა, თქვა 2 წლის ან 4 წლის ასაკში კბილები? ის არის, ნუ ორჯერ, სტანდარტულად ორჯერ, მაგრამ ერთხელაც რომ მოხდეს, ან სამჯერ, ანუ არიან ბავშვები, რომელსაც მაგალითად საბავშვო კბილის პასტებით გემოვმოწონს და დღეში 4 წელი შეხავს, არ უნდა დაუშალოთ რა. გასაგებია. ხო, მივიდი. კი ბატონო, ხშირად უნდა მოხდეს სწორად შერჩევა, რომ თუნდაც თუ მოწონს ეს პროცესი, ეს ყველაფერი, უნდა მივიცეთ საშუალება, ოღონდ უნდა შეუჩიოთ კბილის პასტა ისეთი იმით, რომ ეს ზედმეტი არ იყოს მისთვის დამღუპველი. ასევე კბილის ჯაგრისიც შესაბამისად შერჩევით ხდება და რაოდენობრივად როგორ მოწონს მას. ანუ ეს საქმე უნდა შევაყაროთ ბავშვებს. თუნდაც ექიმთან ვიზიტი. მაგაზეც გავამახვილებ ყურადღებას, იმიტომ რომ ხშირად ვაწყდებით ჩვენ სამწუხაროდ კლინიკაში ასეთ ვითარებას, ბავშვი რო შემოდის, თვალებში ეტყობა უკვე რაშიში აქ ასე ვთქვათ გამოვლი. ხშირად სამწუხაროდ, ანუ სწორად რო ახსნა რა, როგორი სიტუაცია არის, იცი თავისი სპეციფიკა. მომივიდი. ამ ყველაფერში მონაწილეობს როგორც ექიმი და ყველაზე დიდი მნიშვნელობა ინიჭება ამ პროცესში მონაწილეობისთვის მშობელს. სამწუხაროდ ხშირი არის ფრაზების სახში, აი მაგალითად თუმრად რო ყოფილ ვარ და ასე შემდეგ, ბავშვი ცერკობს მუქარისტონით, ასე თქო, შობელი ეუბნება, გაჩერდი, თორე ექიმთან წაგიყვან, ნემს გაგიკეთებ, ან სტომატოლოგთან წაგიყვან. ეს ზოგადად, აი რატომ უნდა შეშინოდე სტომატოლოგის, რატომ უნდა შეაშინო ნემსით თუნდაც? აი ძალიან დიდ პრობლემას ვაწყდებით შემდგომში რა.
ასე ვთქვათ, პაციენტის მიმართ ექიმი, პაციენტს ექიმის მიმართ ეკარგება ნდობა შესაბამისად და შემდგომში ტირილის ნერვიულობის აი მის ფონზე გვიწევს უნალობა, რაც დაუშვებელია. გასაგებია. ბატონათა, აი ხშირად არის ხოლმე რომ ემალი არის გაკვეთლებული. აი რაზე მიგვანიშნებს ეს, როცა თქვა ბავშვს აქვს უკვე ემალი გაკვეთლებული ან ასეთი კბილი ამოდის უკვე ყვითელი ემალით, რა უნდა მოვიმოქმედოთ ამ დროს, როდის უნდა მივმართოთ სტომატოლოგს? მაგაზე ეს ცოტა ფართოდ სასაუბრო თემა არის. არის სიტუაციები, რომ მართალ ძანებს ამოდის უკვე მინანქარი ან ну, ман კბილების მაგარი ქსოვილების დაზიანებით კბილები, საძევი კბილების, ან წუხაროდეს ხშირი არის. ეს შეიძლება იყოს დამოკიდებული დედის ორგანიზმის შობიარობაზე, როგორ აქვს გადატანილი, იღებდა თუ არა რაიმე მედიკამენტებს. არის ხოლმე შემთხვევები, რომ როცა ასე თქვა დაუგეგმავი ორსულობის დროს არის ხოლმე ხშირად, როცა დედა მარიცის როფემძიმეთ არის გარკვეული ხანი და იღებს ისეთ მედიკამენტებს, რომელსაც აზიანებს ну არამარტო კვილის მაგარი ქსოვილების, ზოგადად ბავშვის ორგანიზმს. ძირითადად ეს ხდება ხოლმე ტეტრაციკლინის ჯგუფის ანტიბიოტიკების სიმიდების დროს. ანუ ყურადღებით, ანუ ბავშვების, ну, მოდი პირის ღრუზე ვილაპარაკოთ ამ ეტაპზე, ზოგადად იმ შევეხებით იმას. ბავშვების პირის ღრუზე მდგომარეობა განვითარება იწყება მუცლად ყოფნის პერიოდში. იმიტომ ვიძახი. ისევ იმაზე მივდივართ, რომ მარტო ექიმი ბავშვთა სტომატოლოგიაში ვერაფერს ვერ იზამს, თუ მშობელმა არ შეუწყო ხელი. როგორც მუცლად ყოფნის პერიოდში, ასევე ალტერნატიულ პერიოდში და ასე შემდეგ. გასაგებია. თქვენ კი საუბრეთ კბილის პასტასთან დაკავშირებით, მაგრამ აი როგორ უნდა შევარჩიოთ კბილის პასტა ბავშვებისთვის? რამე თუ არის ასე ვთქვათ მეთოდი, რითაც ხდება ამ კბილის პასტის შერჩევა და გარდა ამის ასევე მინდა გკითხოთ, რამდენად რეკომენდირებულია ელექტროჯაგრისის გამოყენება ბავშვებში და რა ასაკიდან იწყება ეს? რაც შეეხება კბილის პასტების და სავლებების შერჩევას. წევანაც ვისაუბრე, არის ხოლმე ანუ კბილის ლაქებთან დაკავშირებით, რომ და მაგარი ქსოვილების დაზიანებასთან დაკავშირებით, რომ დამჩიქება. არის, როცა ესეთი დაავადება ხანდახან ჭირდება ფტორის მაღალი შემცველობის პასტები და ასე შემდეგ. არის სტანდარტული აბრაზიული პასტები. ძირითადად ვიყენებთ ამას, რომელიც ასე ვთქვათ, ნადებს და იმებს აშორებს. თუ გვაქვს ავიტამინოზი ან რამე ისეთი დაავადება, რომელიც კბილის მაგარ ქსოვილებს აზიანებს, მაშინ რა თქმა უნდა ხმარობთ ნაკლებად აბრაზიულ კბილის პასტებს და ძირითადად აი კომპონენტებით გამდიდრებულ პაციენტს. ინდივიდუალურია ეს ყველაფერი და ყველაფერი რო ჩამოსვალოთ ძალიან შორს წაგვიყვანს. რა თქმა უნდა, სასურველია მოხდეს ჯაგრისიც და კბილის პასტის შერჩევა ექიმის მიერ. ну არის ინდივიდუალური, ხომ მიხვდით? ეხლა არის ლაქების სხვადასხვა კატეგორია დაავადებების მიხედვით. არ შეიძლება ისეთი რაღაცის გაკეთება, რომ აი მოდი მეზობლის ბავშვსაც იგივე ქონდა და შენ რასაძლებდი? ესეთი რაღაცაც დამღუპველი არის. ფართოდ არის გავრცელებული განვითარებული სტომატოლოგია თითქმის ყველა რეგიონში ახლა და შეგიძლიათ მიიყვანოთ, ასე ვთქვათ, მიიყვანოთ ბავშვი პროფესიონალთან და მან შეარჩიოს ეს ყველაფერი. რა შეიძლება ელექტროჯაგრისებს? ელექტროჯაგრისები არის ასე ვთქვათ მარკეტინგული გათვლა. საუბრის დასაწყისში ძე აღნიშნე, რომ მარკეტინგული გათვლაც და
სუარათერს აი ბავშვი შეიძლება არ მოსწონდეს ჩვეულებრივი ჯაგრის ილითაც დასრული ადამიანი უმის პირის გრუპს ამ შემთხვევაში თავაზობთ ალტერნატივას ასე ვთქვათ სათამაშოს რომ სუარათერს ჯობია გამოიყენოს ელექტრო ჯაგრის მაგრამ რა თქმა უნდა რა ყოველთვის ვურჩევთ სტანდარტული ჯაგრისებით რეზურს მოვლას, მაგრამ სტანდარტში ეს არის გულისხმება, რომ არის რა, რომ ჩვეულებრივად მიდიან და ნებისმიერ ჯაგრის მოკვდებენ ხელს და იმას იყენებენ. კიდევ ერთხელ გეუბნებით, განსხვავება არის ჯაგრისებში სიხისტის მიხედვით. შესაბამისად, პირიზგოს მდგომარეობის მიხედვით ინიშნება გილის პასტაც ასე ვთქვათ და ჯაგრისიც. და ძირითადად ბავშვებში გამოიყენება დაბალი სიხისტის ჯაგრისები, იმიტომ რომ მაინც უფასოვნად ვერ ახდენენ ბავშვები ასე ვთქვათ მოულას და მაგარი სიხისტის ჯაგრისები შეიძლება დაიზიანონ მორწოვანი გარსი ან რაღაცა ზედმეტი ტრავმა მიაყენონ. ინიშნება ძირითადად საშუალო და დაბალი სიხისტის ჯაგრისები. ებატნო ბატონოთან, აი ჯერ კიდევ გავრცელებულია და ხშირად ხვდებით, რომ ოჯახში ბავშვებს მშობლები თავად უღებენ კბილს პატარა ასაკში, სანამ შეუძლოთ აი ზაფის მეთოდი და მსგავსი სხვადასხვა ტიპის მეთოდებია გავრცელებული. ანუ ეს რამდენად ასე ვთქვათ, მისაღები არის და რამდენად შეიძლება რომ სახში ის პირველი მოსაცოლი კბილები მშობლის მიერ იყოს ამოღებული? სამწუხაროდ მაგ ამავს რეკომენდაციას ვერ გავუწევთ, იმიტომ რომ მაინც ქირურგიული მანიპულაცია ასე ვთქვათ, ნებისმიერი რაც არ უნდა ასე ვთქვათ მოხეული კბილი იყოს სისხლთან მაინც გვაქვს კავშირი. შესაბამისად ეს პროცედურა სასურველია ჩატარდეს სტერილურ გარემოში. სახში სტერილიზაციას მითუმეტეს ძაფით ექსტრაქციის დროს სამწუხაროდ ვერ დაიცავ. არის ხოლმე შემთხვევები, რომ უშვებთ ამ გამონაკლისის სახით ისევ თემას უგუბრუნდებით, რომ ბავშვს არ სიამოვნებს თეთრხალათიანი სტომატოლოგიურ სავაზელზე ჯდომა, ასე ვთქვათ. ну а ყველაფერში მე შემდგომში ვიხმართ უკვე შობელს, შეიძლება ეს ყველაფერი თამაშის დროს სახლის პირობებში მოხდეს კი ბატონო, მაგრამ კლინიკიდან წაღებული სტერილური ასე თქვა მასალით და რაიმე ინსტრუმენტიდან ისმერი და ну ჩვენთვის მიუღებელი არის თვითნებურად სახლში რაიმე манипуляციის ჩატარება, იმიტომ რომ ყოფილა შემთხვევები, მე მასახისტი ვიცვარ სტაციონარში მუშაობ და აღნიშნული გარემოდან ისეთ გართულებები, ანთევით გართულებები ყოფილა, რომ შემდგომში ძალიან დიდი პრობლემები შეუქმნია ჯანმრთელობისთვის, ბავშვის ჯანმრთელობისთვის ამას. ნუ ჩვენ რეკომენდაციას არ უწევთ მაგან. ბატონო, გასაგებია. ბატონოთ, რაი, ხშირად არის, რომ ბავშვებს ერღვევათ თან კბილა რა, მოცული კბილები ამოდის არასწორად. უკვე ძალიან ხშირად გვხვდება ასეთი ფაქტები და რა არის ამის ძირითადი გამომწვევი მიზეზი და არის თუ არა საჭირო უკვე ამოსვლის პროცესში ჩარევა, ასე თქვა, დახმარება ექიმის მიერ. როგორ რა მოიქცეს ამ დროს მშობელს? ეს საკმაოდ ფართოდ სასაუბრო თემა არის. დავიწყეთ იმით, რომ ვისაუბრე ამაზე უკვე მე წინაკითხვებზეც, ანუ შობლის პაციენტის და ექიმის ურთიერთობაზე და ვისაუბრე იმასთან დაკავშირებით, რომ მოსაცვლელი კბილია, მაინც უნდა მოვიღოთ და მოდი გადავდოთ. არა, ბავშვის თანკბილის ჩამოყალიბება, მუდმივი თანკბილის ჩამოყალიბება, თუ გვინდა რომ იყოს მოწესრიგებული და კარგი, ეს ყველაფერი უნდა დაიწყოს სარძევე თანკბილის პერიოდში. განსაკუთრებული ყურადღება უნდა მივაქციოთ ცვლადი თანკბილვა. Ну, ასე ვთქვათ, გასაგებენაზე რო ვთქვათ, როცა ბავშვს ეწება მუდმივი კბილების ამოჭრა და სარძევე კბილების დაკარგვა.
ასე თქვა, ფესვების განლევა და ნუ ცვლადი თანკბივა. მოდი დავარქვათ ამას. ეს ყველაფერი იწყება დაახლოებით 6 წლის ასაკში და არის ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდი მუდმივი თანკბივის ჩამოყალიბებაში. და რას ნიშნავს ეს? სამწუხაროდ დამღუპველი ფაქტორი არის ის ნადრები ექსტრაქციები. ასევე ისა როგორც ნადრები, ისე გვიანი ექსტრაქციები თან არის ხოლმე ანომალიები ტუჩის და ენის ლაგანს იმას ეცახით მოკლედ იმაგრების და ლაგანს რომელიც გარკვეულწილად სამწუხაროდიალობა და ეს ამის დიაგნოსტირება უნდა მოხდეს უკვე სამშობიაროშივე, მაგრამ ვაწყდებით პრობლემას, რომ არ ხდება სრულფასოვნად. ძალიან ბევრია. ვიწევს უკვე აი სტომატოლოგი სამწუხაროდ არის ესეთი შემთხვევები, რომ სტომატოლოგიურშიც არ აქცევენ ყურადღებას ამას და და ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს ყველაფერი თანკბილის ჩამოყალიბებაში. ყველაზე მნიშვნელოვანია, როგორც აღნიშნე, ცვლადი თანკბილვა, ვიზიტი. Ну, არის კიდევ ესეთი ფართოდ გავრცელებული გამონათქვამი საზოგადოებაში, რომ არა უშავს, იცი, მომივა ბრეკეტების ასაკი და გავისწორებ ბრეკეტებით ჩაუსვავ. რაც ძალიან მიუღებელია, იმიტომ რომ ცვლადი თანკბილის პერიოდში არსებობს ასეთი მკურნალობის პროფილაქტიკური მკურნალობის მეთოდები, როცა ექიმი ხდება იმას, რომ ეს ასე ვთქვათ, შესაძლებელია ჩამოუყალიბდეს ანომალიური თანკბილვა პროფილაქტიკური იმისთვის აპარატებით, ასე ვთქვათ, და მკურნალობით, ხომ ეს ყველაფერი ზოგჯერ სწორდება და აღარ გჭირდება ორთოდონტიული ჩარევა, ასე ვთქვათ, როგორც ქართულად არის გავრცელებული საზოგადოებაში, ბაში ბრეის სისტემები, ან კი ბატონო, შეიძლება დაჭირდეს, მაგრამ ისეთი შორსწასული ფორმები აღარ მივიღოთ, როგორც არანკურნალობის პერიოდში. როცა ყურადღებას არ ვაქცევთ ცვლად თანკბილის დროს. მომენტი. აი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ყველაფერს. სამწუხაროდ ну არის კიდევ არის შემორჩენილი რომ ძალიან სუდათ უდგებიან შობლები და საზოგადოება ამ ყველაფერს. ანუ მარტო ერთ ვიზიტში, ანუ ეს ყველაფერი არის გეგმება, აი შეიძლება ბავშვის ორგანიზმი ზარდი არის ზოგადად და მიიყვანო ექიმთან პროფილაქტიკაზე, ექიმმა გითხრას, რომ ამას ნორმა აქვს ეს ყველაფერი ჯერჯერობით. და ну არ ჭირდება არანაირი ჩარევა, მაგრამ 6 თვეში ინდონეზია შეიძლება ან წელიწადში ეს ყველაფერი შეიცვალოს სურათი, რომ უკვე დასჭირდეს ჩარევა. ამიტომ რეგულარულად ვიზიტები ექიმთან კონსულტაცია და ამ ყველაფერს თავიდან აგვარჩევს. დე. გასაგებია. აი ბრეკეტებიც ახსენე თქვენ და უკვე თერის ბოლოს რომ გითხრათ, რა ასაკში არის მისაღები ამ ბრეკეტების გაკეთება, შეიძლება ფართო თემაა, მაგრამ მოკლედ რომ აღნიშნოთ, აი როდის შეიძლება და როდის არის უფრო ეფექტური, როდის არის თქვა ბოლო ასაკი, როცა უნდა გავიკეთოთ და ეთერის ბოლოს მინდა კიდევ თან შევაჯამოთ, რა რჩევებს მიცემდით? აი ყვების თვალსაზრისით რომ ტკბილი იყოს ჯასაღი და ამით დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი ეთერიც. რა შეიძლება ბრეკეტების ბოლო ადა არსებობს? თუ ვიწყობს ხელს, ასე ვთქვათ, პაციენტის მდგომარეობა, ანუ ბრეკეტები ეს არ არის მარტო კბილებზე ის ასე ვთქვათ, გასწორება დგომის, ან იმის ბევრი რაღაცა შეიძლება მოყვეს არასწორად გაკეთებულ ბრეკეტს და რაღაცების არ გათვალისწინება. ხომ იმით, იმიტომ სანამ ბრეკეტი გაკეთდება, კვლევებს ვაკეთებ, ცეფალომეტრიის ანალიზი, პანორამული რენტგენის ანალიზი და ასე შემდეგ. თუ გვაძლევს საშუალებას,
პაციენტის ძვალსახსროვანი სისტემა ესეთი მაგისი ბოლო ასაკი არ არსებობს. იმიტომ ვერ ვიტყვი, აი 40 წლის ასაკიდან არ შეიძლება, ან 30 წლის ასაკიდან, ან იმის მერე. ჩვენება აქ ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, სასურველია ადრეულ ასაკში მოხდეს ამის ჩარევა, რა თქმა უნდა, მაგრამ ასაკის შეზღუდვა არ აქვს. უბრალოდ ადრე არ უნდა მოხდეს. უნდა იყოს ზვარსახსროვანი სისტემა ჩამოყალიბებული. ძირითადად ეს ხდება 13-14 წლის ასაკიდან. განსხვავდება ასევე სქესიც. გოგოების ორგანიზმის ჩამოყალიბება მანდილოსნების უფრო მეტად ასწრებს, ვიდრე მამაკაცის. ასე ვთქვათ, მამრობითი სქესისას. Ну, ეს ყველაფერი, ანუ დამოკიდებული არის არა მარტო ბაქტერთა სისტემის ანომალიებზე, ასევე ადამიანის კონკრეტულად პაციენტის ზოგადად მდგომარეობაზე. აი, როგორ მიდის მისი განვითარება? შესაძლებელია მოხდეს 12 წლის ასაკში ბრეგეტების ფიქსაცია, კი ბატონო, მაგრამ არსებობენ ახლა უფრო განვითარებული, რომელიც უფრო სწრაფად ვითარდება. ხო მე მიხვი? ანუ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს ამ ადრე არ უნდა მოხდეს და დამოყველი არის სამწუხაროდ ვაწყდებით მიშლიგართულებებს. რატო არ ვიცი რა ხდება, მაგრამ ეს რა ეგ ცალკე თემა არის მე მგონი. ნუ ძირითადად ხდება 13-14 წლის ასაკში. Ну, опила შემთხვევაო адрес მომხდარა პეტეტების ფიქსაცია, მაგრამ დამოკიდებულია ბავშვის ორგანიზმის განვითარებაზე. ზვარსახსროვანი სისტემაზე წინასწარ უნდა მოხდეს შეფასება და მაქსიმალურად უნდა ავიდოთ რისკები. არის წარმოქმნა, ასე ვთქვათ, ბოლო პერიოდში სამწუხაროდ მოდაში არის ეს. პეტეტები ჭირდება და ჭირდება. ყველა იკეთებს. ეგ ცალკე ის არის რა, ანუ არასწორი შეხედულება არის ეს ყველაფერი. არასწორად და ცუდად დაკნებულმა ბრეკეტმა ისეთი გართულებები შეიძლება გამოიწვიოს, რომ საერთოდ შეცვალოს პაციენტის ზოგადი მდგომარეობაც კი, იმიტომ რომ სამწუხაროდ ვაწყდებით ხოლმე ისეთ რეალობას, რომ უწევს რავლობითი ექსტრაქცია შემდგომ ეს ყველაფერი გამოყველია ბავშვისთვის. კი ბატონო. ბატონო, თარ ბოლოს რომ შევაჯამოთ ორი სიტყვით, ასე თქვა, აი ყვებასთან თვალსაზრისით რამდენად მნიშვნელოვანი არის კვილისთვის ყვება და ამით დავამთავროთ რეკომენდაციები და ჩევები რომ. ბატონო, საკმაოდ რთული სასაუბრო არის, საკმაოდ ფართო არის, ნუ შევეცდები რომ მოკლედ ვისაუბრო. ძირითადად ვიწერს ხოლმე აღნიშნული პრობლემების გადაცემა მშობლებისთვისაც. სასურველია, რა თქმა უნდა, დროანდელ ცხოვრებაში რამდენად შესაძლებელია, ну, ასე ვთქვათ, ბიოპროდუქტების მიღება, მაგრამ სამწუხაროდ ბავშვებთან ურთიერთობის დროს ესლა უფროსებს კი ბატონო დაელაპარაკები, აუხსნი და უკვე მისი ორგანიზმი არის, მისი გადასაწყვეტია როგორ მოიქცევა, მაგრამ ბავშვებთან სამწუხაროდ ამის კომუნიკაცია ისევ და ისევ ექიმს და მშობელს ერთდროულად უნდა ქონდეს. ანუ რავს გულისმო, რა ჩიფსები, კოკა-კოლა ზედმეტი, სახეჭი რეზინი, ანუ სახეჭი რეზინი ზე ცალკე თემა არის კიდე და გასაგებია. აი ესეთი, აი ნახევრად ფაბრიკატები, ეს ყველაფერი ცუდად მოქმედებს პირიზულში, როგორც მაგარი, ასევე ბილქსოვილებს. ნადები მეტია, ვითუმეტეს თუ ბავშვს, ასე ვთქვათ, ვერ შევაყვანოთ პირიზულს ჰიგიენა, კილების გამოხეხვას გულის მოყვა, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი ცუდად ისახება პაციენტის პირიზულ მდგომარეობას.
ზედმეტი უბრალოდ ახლა არც კოკაკოლა ვარ და არა ყოფილა შემთხვევები ქირურგიული მანიპულაციის დროს მე მაგალითად დამინიშნია კოკაკოლის საულები იმიტომ რომ ახლა მარილიანი წყალი კვირილის ნატრიუმი ან რამე ესეთი სინთეზური ქლორექსიდი გემოთი არ მოწონთ აი კოკაკოლას რომ დავნიშნა უკვე მოწონთ ოღონ საულები გარკვეული პერიოდი და ანუ უნდა შევაყვაროთ ბავშვს ნებისმიერი ხერხით ეს ყველაფერი თუნდაც ექიმთან ვიზიტი რა ბევრი აქვს ასე თქვა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ექიმის განწყობასაც რა ხომ მივხვდით რაც არ უნდა უთხას ეძე ყველას გვაქვს ჩვენ იმას უთხო პრობლემები ქსანდინდა სამსახურში იმგანი რაც არ უნდა უთხას ეძე იყო როცა ბავში ყავს პაციენტი და ჩემი ის არის ერთადერთი ის მოთხოვნა რომ ბავშვს უნდა მოეწე როგორც დიდს რაც შეეხება კვების ხასიათს ბავშვის პირიზღვის ორგანოების განვითარებაში დიდი მნიშვნელობა ენიჭება რა სამწუხაროდ ბევრი ისეთი პროდუქტი არის დღესდღეობით მაგალითისთვის ჩიპსები, ტრიკორაჭკები, კოკაკოლა, რომლის ჭარბი მოხმარება იწვევს თელერიგ დაავადებებს პირიზღვში. არა მარტო პირიზღვში, მაგრამ ამ ეტაპზე ვსაუბრობთ სტომატოლოგიურ მიმართულებით. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა იწვევს და მოქმედებს შემდგომში, ანუ რო აღიხსნათ ეს ყველაფერი ქმნის ერთ წრეს. ანუ თუ სარძევე კბილებს ან პირიზღვის რომელიმე ორგანოს დავაზიანებთ ადრეულ ასაკში, რა თქმა უნდა, იმოქმედებს ეს უკვე შემდგომ მოქცევს ფართულობებს, ფანქრის ანომალიებს და ასე შემდეგ. ამიტომ მაქსიმალურად უნდა მოვერიდოთ, ცოტა ძნელი არის, თითქმის შეუძლებელია, მაგრამ რომ სრულად ამოვიღოთ ეს პროდუქტები დღევანდელ ცხოვრებაში რაციონიდან, მაგრამ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ გამოვიყენოთ ცირა რაოდენობით. ეს ყველაფერი ამის კონტროლს ისევ და ისევ სამწუხაროდ ექიმი ვერ შეძლებს. უნდა გააკეთოს შუბელმა. ჩვენ დღევანდელი საუბარი მომგონი იმას შესაბამება, ასე თქვა, ემსახურება, რომ ვიქცეთ რჩევები შუბლებს როგორ უნდა უზრუნველყონ მომავალში საკუთარი შვილის პირიზღვის ჯანმრთელო. ყველაფერზე ჩვენ მაგალითად ჩვენ კლინიკაში ასე თქვა, ჩვენ დაქვემდებარებული კლინიკებზე ანუ ჩვენ ქსელს წარმოვადგენთ, როგორც იცით, ყოველთვის მაქვს კომუნიკაცია ყველა დარგის ექიმთან, ბავშვ პაციენტს ინიცირებს ბავშვთა სტომატოლოგი. ბავშვ შეიძლება დაჭიდეს ქირურგი, შეიძლება დაჭიდეს თერაპევტი, შეიძლება დაჭიდეს ორთოდონტი. ანუ ჩვენ ყველა მიმართულებაში ვმუშაობთ, რა თქმა უნდა, გვაქვს ასევე რთულ შემთხვევებში კონსილიუმები, ანუ ერთად წვდავთ ბასახის ქირურგი, ორთოდონტი, თერაპევტი, ერთად გუგებმავთ როგორ უნდა ავიცილოთ გარკვეული დაავადების გართულებები უკვე დასახში და ასე შემდეგ რა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის დღესდღეობით საშუალება იმისა, რომ ბავშვი მიიყვანო ვიზიტზე ექიმთან, რომც თვითონ მშობელი ვერაფერს ამჩნევდეს. ბევრი რაღაცის დანახვა შეუძლია. არსებობს ხოლმე, როცა შეამჩნევენ, უკვე ზოგჯერ არის დაგვიანებული და ასე შემდეგ. რაც შეეხება კვებას, ურჩევთ ნერვის ნაწარმს და ასე თქვით ბიოპროდუქტებს. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბატონოთ, რომ დრო გამონახეთ და ჩაერთეთ ჩვენთან გადაცემაში. მე ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ დღეს საუბრობდით
კვირის მოვლასთან დაკავშირებით ზოგადად რა ასაკიდან იწყება, როგორ როდის უნდა მივაქციოთ ბავშვებს ყურადღება, როდის უნდა მივმართოთ ექიმს, ამ და სხვა კითხვებს კი ჩვენს გადაცემაში პასუხობდა სტომატოლოგიური და ესთეტიკური კლინიკის მედქორის დირექტორი ქირურგი და იმპლანტოლოგი ოთარ ციქარიშვილი. მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო ოთარ, დაგემშვიდობებით ნახვამდის. მადლობა მოწვევისთვის, ნახვამდის. ნახვამდის. ჩვენ კი მომდენო ხუთშაბათს დაგიბრუნდებით დროებით.